React Developer-ის განსხვავება რა რენჯში არის და Angular-თან შედარებით როგორი არის? მე ვიტყოდი რომ იქ როგორ არის Angular-თან შედარებით ბოლო პერიოდში უფრო მეტად მოთხოვნადი არის React.js-ი და გეტყვით რატო. თავის დროზე სანამ React.js-ი გაჩნდებოდა, მაშინ ეს თქვა დომინანტი იყო Angular.js-ი. და ძალიან დიდმა კომპანიებმა, იგივე თქვა TBC-მ, Liberty-მ და ასე შემდეგ გადაწყვიტეს, რომ თქვა დავაწყოთ Angular.js-ზე რაღაც პლატფორმა. ეს ყველაფერი რა აწყვეს და შემდეგ React.js-ი გაჩნდა, React.js-ის უპირატესობებმა განაპირობა ის, რომ უფრო მეტი გადაერთო React.js-ზე, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ეხლა წარმოიდგინეთ ამხელა პლატფორმები რომ არის აწყობილი, იგივე TBC Online-ი და ასე შემდეგ, ამ კომპანიებს ესე ვთქვათ უკვე აღარ უღირთ რომ გადაწერონ React.js-ზე. ამიტომ ძირითადად მოთხოვნა არის ხოლმე რომ Angular.js-ის დეველოპერზე თუ არის ვაკანსია ვთქვათ გამოცხადებული, ძირითადად უწევთ არსებული პროექტის მეინტენენსი ხოლმე რომ ხარდაჭერა გაუწიონ არსებულ პროექტებს და მეორე მხარეს განა კომპანიები რომელიც ვთქვათ ახალ-ახალ პროექტებს ვაკეთებენ ნახევარზე მეტ შემთხვევაში ის შემეხომე React.js, იმიტომ რომ როგორც თქვი, უფრო flexible ტიპი არის, უფრო მსუბუქი ტიპი არის და ამ ხრი უფრო მოთხოვნა წამოვიდა React.js-ზე და შესაბამისად ანაზღაურებაც, თქვათ, Angular.js-თან შედარებით უფრო მეტად, ну, ჩემი გამოცდილებიდან და თქვათ, რაც მინახია, უფრო მეტი არის, ვიდრე თქვათ React.js უფრო მეტი არის, ვიდრე Angular.js-ის. აი ხა მე აქ მაგ შედგენილი, ну, თქვათ, გრაფა, სადაც დაახლოებით მაჩვენებლებით ეს თქვათ დამწყები React.js დეველოპერის ხელფასზე დაახლოებით 1000-დან 2000-მდე ჩამოწერი. იმიტომ რომ ეს არის თქვათ საკუთარი გამოცდილებიდან, ჩემი მეგობრების გამოცდილებიდან, კომპანიებში რომელიც მიმუშავია, თქვათ ვაკანსიებში რა რენჯი არის მითითებული. დაახლოებით ეს არის, თქო, დაახლოებითი მაჩვენებელი. არი ფიქრობთ, რომ აი შეიძლება დამწყები იყოს ისეთი, რომ 2000-ლაზე მეტი კონდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის უბრალოდ ესე თქვა საშუალო მაჩვენებელი, მაგრამ ბოლო პერიოდში სხვა შეის უფრო და უფრო, რა თქმა უნდა, იზრდება ეს ყველაფერი და იგივე უცხოური კომპანიები შემოდიან ჩვენთან, ძალიან ბევრი უკვე და შესაბამისად ეს ზღვარი უფრო და უფრო ზემოთ იწევს და ქართული კომპანიებიც ესე თქვა იძულებულები არიან, რომ ეს ზღვარი ცოტა ზემოთ აწიოს. ადევ თუ თქვათ რაღაც 500 ლარად დაიქირავდნენ დეველოპერს, ეხა ზოგი შეიძლება აკეთებს ზოგი ქართული კომპანია, მაგრამ ეხა ვერანაირად ვეღარ, ესე ვთქვათ, დაინტერესებს ადამიანსო 500 ლარად რაღაც პროექტი დაიწყოს. საშუალო დონის React დეველოპერის ხელფასი დაახლოებით არის 2000-დან 5000 ლარამდე და მე ვიტყოდი რომ აი საშუალო მიდლ რა წერია, ეს არის ჩემი აზრით ყველაზე ესე ვთქვათ, აი როგორ ვთქვა, აი ყველაზე დიდხანს გრძელდება მიდლ დეველოპერად ყოფნის პერიოდი, იმიტომ რომ ძირითადად ზოგი ფიქრობს, რომ მიდლ დეველოპერი რო არის რეალურად, ზოგი ფიქრობს, რომ კიდე დამწყებია და ბევრი სწავლა უნდა და ზოგი ფიქრობს, რომ მიდლ დეველოპერად გადავა, რაღაც ერთხელ შეუძლია სენიორი გახდეს, მაგრამ ეს არის ერთხელში სენიორი ვერ გახდები რეალურად, იმიტომ რომ გამოცდილება იმდენ რაღაცა შვება, ანუ რეალურ პროექტებთან მუშაობის გამოცდილება, რომ ამ ყველაფრისთვის გინდა ძალიან დიდი დრო, რომ ეს მიდლ დეველოპერის ესე ვთქვათ გზა გაიარო და შემდეგ გადახვიდე უკვე სენიორ დეველოპერზე, რომელიც ხელფასი დაახლოებით 5000 ლარი და ზემოთ არის. ანუ ესეც რა თქმა უნდა ინდივიდუალურია და ეს არი ფიქრობთ, აი 2000 ლარი და დაიწყება, ვთქვათ, ეგრევე 5-ზე გადახდებით. ან რა თქმა უნდა, ეს როგორც წესი არის ხოლმე რაღაც პერიოდში ერთხელ რაღაც პროექტზე იმუშავებთ, მე გამიშთადებით, ნენელა აიწევა ეს ვთქვათ თქვენი ხელფასი და შემდეგ რაღაც პერიოდის შემდეგ, უკვე თქვათ თუნდაც 1 წლის მერე ან წელიწად ნახევრის შემდეგ, გადადიხართ სხვადასხვა სტეპებზე და საბოლოოდ მიაღწევთ სენიორ ვთქვათ პოზიციას. და ეხლა მართალი ეხლა 5000 და ზემოთ მიწერია, მაგრამ ამდენ წელიწადში დაწუნებული ვარ, რომ კიდე გაიზრდება ეს მაჩვენებელი და თანდათან უფრო და უფრო
ესე ვთქვათ, კონკურენცია ჩდება კომპანიებს შორის, რომ უფრო მეტად დაინტერესონ დეველოპერი და უფრო მეტად მოიზიდონ, ესე ვთქვათ, პოტენციური დამსაქმებელი. ხო, მოიზიდონ და შეინარჩუნონ და ამ ჭიდილში არიან მოკლედ წამყვანი კომპანიები და აი უცხო კომპანიებს კიდე ეს ყველაფერი არის დოლარში ან ევროში მეგობრებო, რომ გაითვალისწინოთ. ასევე რომ ვისაც უპირატესობა და ინგლისური ან რუსული იცით ან სხვა ენა, ამ შემთხვევაში კიდე უფრო მეტი შანსი არის, რომ სწრაფი ტემპებით დაეტყოს მოკლედ ჰონორ, ხელფასი.